Ce mă cu garaj? Dar n-am dule vitara viniți israari, Sule. Sule me mai înțe. Схапрули джинивит ботуши გამომწდეული ადამიანის ფიქრი და უცნება მგონია. Რომელიც თავისი გაჩენის დღიდან თავისუფლებას ელოდება. თავისუფლებისაგან მარადიულის ძრაფვა და ლტოლვა ახასიათებს. Მერე ჩვენ ზოგჯერ ნებით. ზოგჯერ კი უნებლიეთ ვანთავისუფლებთ მას ამ ბოთლიდან. Უფრო ხშირად კი იგი თვითონ ინთავისუფლებს თავს. Და უკვე თავისუფალი სასწაულებს ჩადის მეცნიერებაში, ხელოვნებაში, ლიტერატურაში. ყველა გენიოსი მე ბოთლიდან განთავისუფლებული ჯინი მგონია. მართალია, ზოგი დიდია, ზოგი პატარა, ზოგი უფრო სუსტი, ზოგი უფრო ძლიერი, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა, რადგან ბოთლიდან განთავისუფლების ბედნიერებას ყველა ერთნაირად განიცდის. Კარგია გუგარაჩა, თუ ყველაფერი ეგ შენგაბარია მილიციაში. Nu mi-ar să dubra uta să fie cu. Se oară unui slușii și ședești albăt în unică. Albăt. O și-mi trebuie și. Tu răm să gândzuri de gildo mi-u nici abia ar mergi să da mi-a nisă tuis. Se oară unui nici el. Ce-o duai scații romelița am tivi nici scanții scare și dava am cuvânt.